Ასეგი ადამიანის უფლებებზე და სოციალურ საკითხებზე მოვისმინოთ საკიბოროტო კითხვები და პრობლემები და შევაფასოთ პრეზენტაციები და გეგმები, რომელიც მოამზადეს პიარის კურსის სტუდენტებმა, ესენი არიან ჯიპა სტუდენტები. ჩვენ ჩავთვლით საკუთარ მისიას შესრულებულად, თუ დღეს აქ მყოფი ადამიანებიდან 10 ადამიანი მაინც გახდება გმირი, გახდება დონორი და გაუჩნდება სურვილი, რომ გაიღოს სისხლი და გადაარჩინოს სიცოცხლე. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? ძველ საბერძნეთში სტიგმა ნიშნავდა ნიშას, რომელსაც დამნაშავე იყო გამორჩეული. ხო, დღეს არის საუბარი პრობლემაზე, რომელსაც ქვია სტიგმა ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ბავშვების მიმართ. ერთმანეთს საინტერესო და კარგი კამპანია წარმოდგენილი. მაგრამ ჩვენ ჰქონდა არც ქულების სისტემა და მოგვიწონა, ანუ ერთმა ორი ქვეყნა ორი ქულით მეტი მიიღო მეორე ჯგუფთან შედარებით და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ორი ჯგუფი დავაჯილდოვოთ, იმიტომ რომ ორივე იყო ძალიან საუკეთესო და ორივემ დაიმსახურა ჩვენი მიუწონება. და ესენი არიან პირველი, ეს არის ჯგუფ სახელწოდება არ აქვს, მაგრამ ჯგუფი, რომელმაც იმუშავა სისხლის დონაციაზე. მაგრამ სიმბოლურია და იმედი მაქვს, რომ გამოიყენებთ და შემდეგში რაღაცნაირად მართლა ეცდებით, რომ ეს კამპანია განახორციელოთ. ამისთვის 600 დოლარი არ გეყოფათ გასაგებია, რასაც პირველია დოლარი. მეორე ჯგუფი, ეს არის ჯგუფი, რომელიც მუშაობდა გენდერულ საკითხებზე. იმედს ვიტოვებთ, რომ თქვენ მოახერხებთ იმას, რომ ლოპოტაში მოიწვით ნაფარეულის მაცხოვრები და ჩვენ დავხვდით. ჯიპას საზოგადოება ურთიერთობის მაგისტრატურის კურსის მიერ მოხდა პრეზენტაციების გაკეთება ისეთ აქტუალურ თემებზე, როგორც სოციალური პრობლემები. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ჩაიარა პრეზენტაციებმა და ჩვენ სამომავლოდ აქტიურად ვაპირებ, რომ ეს პრობლემები უფრო ფართო გავაშვებოთ და მივიტანოთ საზოგადოებამდე. ამიტომ იმედი გვაქვს, რომ ფაქტიკულად განახორციელებთ თითოეული ჯგუფი ჩვენს კამპანიას.